ლოს-ანჯელესში ტრადიციული ავტოშოუ გაიხსნა, სადაც პუბლიკის წინაშე ავტომობილის უახლესი მოდელები იქნება წარდგენილი. წლევანდელი ავტოსალონის ფავორიტად Chevrolet-ს ახალი კაბრიოლეტი Camaro მიიჩნევა. აღსანიშნავია, რომ ავტოშოუ წელს დაარსებიდან 103 წლის იუბილესაც აღნიშნავს. ლოს-ანჯელესის კონფერენც ცენტრში ყოველწლიური ავტოშოუ გაიხსნა, სადაც ავტომობილის უახლესი მოდელებია წარმოდგენილი. პირველი 2 დღის განმავლობაში ავტოგამოფენა ტრადიციულად მხოლოდ მედიისთვის გაიხსნა. ხვალიდან 28 ნოემბრამდე კი ავტომობილების ნახვის შესაძლებლობა ნებისმიერ მსურველს ექნება. ლოს-ანჯელესის ავტოშოუს ისტორია 1907 წლიდან იწყება და მიმდინარე წელს 103 წლის იუბილეს აღნიშნავს. წლევანდელ გამოფენაზე პუბლიკის წინაშე მსოფლიოს 20 პრემიერა იქნება წარდგენილი. დამთვალიერებელი შეაფასებს ასევე ჩრდილოეთ ამერიკულ 30 დებიუტანტ ავტომობილსაც. კალიფორნიაში 40 ავტომწარმოებელი კომპანიაა განთავსებული, მათ შორისაა Audi, BMW, Hyundai, Mercedes-Benz, Toyota, Ford, Volvo, Mazda და Jaguar. ავტოშოუზე ჩვენ Honda-ს ახალი მოდელი წარმოვადგინეთ, რომელიც დარწმუნებული ვარ, ჩვენი მომხმარებლის მოწონებას დაიმსახურებს. წლევანდელ ავტოგამოფენაზე განსაკუთრებული ყურადღება Chevrolet-ს ახალმა კაბრიოლეტმა, Camaro-მ მიიპყრო. მისი შემქმნელები მოდელზე დიდი იმედებს ამყარებენ და ამბობენ, რომ ის გასაყიდად 2011 წლის თებერვლიდან გამოვა.